شكيت خبير تيرا بودش كاس ولا هاي راسول مخدي سي خلا هي سكاس سيار ور ميرو سي مو كارشو باشي مغاز غامور كي ريزو كاروشي هاي تو بو بوليتيكي سي سيتوا سامو تشين تاري چامو ساتيو بوليت او شين تار مي دخلك تو ري بي ار غامش تو نيرتو تي اخال ارت شي خيبا مغاز اونيس بيجينيس مو بوليشو لو مغاز არ იმას ვიზამ რა შემოჩი რა სოჩი მაგას არც მოგთხოვდა არც გაგაკეთებინებდა არც არაფერს არც ყოაზე არც ხოვნის სახი და არც იმას და არც იმას რა რაღაცა შენ ეხა უბანში გაქვს სხვა სიტუაცია კი ხალხთან ვაკაცობ ხალხთან მეგობრობი რაღაცა ყველა რაღაც და მე კი სიმართლე გითხრა უბანში ჩემი დედა ვიყან შენს რო არც ბიჭო როგორ რაღაცა იცი არც არის სასურველი რა ბიჭო უნდას უნდას ჩემი მხრიდან ვაფშე რა საერთოდ რა არ ჩემი მხრიდან არ არის სასურველი არ ჩემი მხრიდან არ არის უბანში სასურველი რა იმიტომ ბიჭო უბანია რა ბოლო-ბოლო ჩემი რო არ ძმაკაცობდი არავისთან მაინც უბანია ხო უბანია რა ხლებაზარი არა მოინც უბანია შენ მაგის ის არ კონდეს რა რიდი და ისო რაღაც ან უბანში შენ რაღაც ან თავალების ბუჟეტი ბიჭო კიდე გიმეორებ ჩემი დედა მოხან არ არის მაგის სიტუაცია რომ შენ მაგალითად პოზიციული იყო ვიღაცა სიტყვაზე აი ხო არის რა მაგალითად რომ ვიღაცაზე თქვა შე რომ აი რაღაცა ვაკაცობდი ხო ჩემი დედა მოხა კაც ჩემი ბრატი იყო პოზიციული იყო არ მინდა რა ტიპი რა ის ხიმოდეს რა მოდი ჩემი დედა მოხა მითხარი პოზიციული იყო და შენ თუ გონია მაგას ხლეს დავიკიდებ ან არ გავითვალისწინებ მაგრაც ტიპი რა აი პოზიციული იყო ზღავო აი ჩესნა თუ გითხრა არც იგი ტრაკის თამაში და არც რაღაცა და აი მენა ჩესნა ჩემი დედა მოხა რო გითხრა მე რო შენ არ მენახე ერთი თვის განმავლობაში და მე რო ჩემი დედა მოხა არ მეპაზრა სუეჩი რო აი რა როგორ ანა ერთად მოდი ანუ ორშაბათს ორშაბათს ხდი არის ხო აი ხაც სიტყვაზე არ მენახე ხო შეიძლება პოზიციული იყო გასულიყო არ გენახე კაროში ვაფშე რა შეიძლება ვაფშე გენახე ხო შეიძლებაოდი აკლეზე დამეკიდა ხო გავიგე მაგრამ აკლეზე დამეკიდა ერთი იმიჩ კუას მოთხამეთ კი აკლეზე დამეკიდა ხო იასნა მესმის აი ჩემი დედა შევეცი მაგრამ მოითმა და რაი ჟოპლებ რა პროსტა მაინტერესებს რა დეტალებს პოზიციო რავი ლევა ჩემი დედა მაგრამ როგორ ხდება რა აი ბიჭები რა ვიცი ხა როგორ მოხდა ახლა რა მოინტერესებს სი ოჯახი და რამე კიდე თან ჩფლეთავად პოზიციო ერთადერთი რაღაც შეგვა მარტო შენზე არ არის ვაფშე შე რო იყო მარტო კაცი ხო ვიცი ხა ჩამო ხო ჩამაშია ცოდულა უკავშე ოჯახი დგას ჩემს უკან აი მაგაზე გითხები რა ოჯახი რა ორი ხალხი დგას რა რა მოინტერესებს სი ოჯახი და რამე კიდე თან ჩფლეთავად პოზიციული ერთადერთი რაღაც შეგვა მარტო შენზე არ არის ვაფშე შე რო იყო მარტო კაცი ხო ვიცი ხა ჩამო ხო ჩამაშია ცოდულა უკავშე ოჯახი დგას ჩემს უკან აი მაგაზე გითხები რა ოჯახი რა ორი ხალხი დგას ყველა ჩვენთან ანუ საფრთხე სამუშაოდან გამოშვება კაროჩე და ეგეთქობინა რა გასაშვები პოზიციული იყო და დღეს ნახავ პატრულში ხო ესაა ხო პატრულში ნახავ მე ანუ ესე ხო აი როგორც არის ხო ოჯახი დგას უკან мама დედა ჩემი და საზღვარგარეთ არის მამეტა ჩემი დის დეპუტაცია და რამე პრობლემა უკვე რო ჩემი დედა პრობლემა ანუ სერიოზულად არის პრობლემა პრობლემა რო პრობლემა უკვე პოზიციო რა ხდება ანუ ხო ხდება აი ამნაბის რა გადახდა უკვე პოზიციო უკან გადასადგმელი არ არის მაგრამ ჩემი დედა მოყარ ჩემ აი ჩემთან ურთიერთობა რო ვეკნა პოზიციული იყო ჩემთან ურთიერთობა ჩახვალე რო ჩემი დედა მოყარ აი როგორ გითხრა რო ხარ პოზიციული იყო 60-ში ხო ხარ 60-ში მაგქვი რო ჩემი დედა მოყარ შენ ვერავინ ვერაფერს ვერ მოგთხოვს ანუ ჩემს იქით შენ არავინ არაფერს ხო ხდები რა შე აი როგორ მე და შენ ხდები მაგას ხდები ვიღაცა იქ რაღაცა პრობლემა ის პოზიციული იყო ანუ ხო ხდები აი ყველაფერი მოგوارებადია და ყველაფერი ჩემი დედამ რაც შეიძლება იმას იქო შიგნით გადის და შენ მაგათთან ამის ეს გამოვაში ვარო და რასაც სხვას გაუკეთებდი მე ო ისო ეგ არის ჩემი დედა მოყან აი სოჩი გეუბნება პოზიციული იყო შე აი კონკრეტა შე შენ თუ არ გაიწუჭე შენ თვითონ საქმე ჩემი დედა მოყა შენ თუ იქ ვაფშე ვინმეს რამე აზრი დაებადოს და ეჭვდა უშდეს რამე სიტუაციაში ესე იყო კაროჩი ვიცოდი რომ რეზ ყოვი მარგულაშვილი და სკოსკო ერთ წყვილები ყავს შეხალ შეძე უფროსი ა შე მის კლასში ყავი ვაფშე შენ კი არა პოზიციონი ო ჩემი დედა მოყა იმას 64 წიდან 70 მეტრი იყო ჩემი ინტერესი ჩემი ინტერესი გააჩი პოზიციული ვიყო ძმაო თუ შენ ოჯახის წევრს ან სამსახურში ხო ან სადმე რამე პრობლემა შეიძლება რა რაღაცა რა ჩემი დედა მოთან აი პოზიციული ვიყო იმ რეზის დედა შევიცი იმენ და აი ბოლომდე აი ყველაფერი არ გააკეთოს იმისთვის რომ პოზიციული ვიყო მაგას ეს პრობლემა აი რა ხდება აი რო ხო რო ვიცოდი რა კონკრეტა პოზიციული ვიყო პროსტა ვერ გეტყვი
ჩემი დედა შეიძლება დაპი პირადად მე ყლეობა რა კარგი არაფერი აა და ჭირო აი ჩემი დედა შეიძლება კონკრეტ აი პოზიში აი კარგად გამიგე რა ლევა ჩემი დედა შეიძლება პროსტა ვერ გეტყვი კონკრეტულად მაგრამ კარგი არაფერი რა აი ჩემი დედა შეიძლება კარგი იმენა სულში არაფერი არ ჩენზე და არ ჩენს ირგვლივ რა ყლეობა რო აი ეხლა რომ მოინტერესებს ისე კონკრეტულად ეს აი კონკრეტულად რომელი მესახეებზე თუ მთლიანად ვრცელდება ეს ჩუ კონკრეტნა პოზიციული იყო ვითარებას უწყვეტავენებას აა კონკრეტად ანუ ღებულობ შენ თქვა ამა და ამაზე თქვა და გეგლა ვარდასონიზეზე თქვა კაროჩე ღებულობ თორე შენ თვითონ არის აი ვიზე უნდა მოხდეს გასულა კონკრეტად ბიჭო გასულაზეც არა აი მე გეტყვი ჩემი დედაა არა იცი რა ხდება ახლა მე არა მე გეტყვი პოზიციულ შენ შენი საქმე აკეთე ჩეულები როგორც იყავი პოზიციულ როგორც შენ პოსტა არავინ შემი დედამთან პრობლემას არ შეგიქმნის. არა, ანუ ხო ხდები რომ აი იმის შიში როგორ კონდეს რომ აი მე ხა აი სიტყვაზე გულითხმდა, მაგრამ რო გავიდე და დავდგე პოზიციული იყო ისე აი შემი დედა მოთხა ხვალდაზე და აი ხუიოზნაი დრას. ხო. აი პოზიციული იყო მაგის შიში. ჩეულებრად როგორც იყავი, ის დვიჟენი, აი სადვიჟენიო რაც იქნება რაღაცა იმენა კარგად გითხარი რომ პოზიციული მაგაზე პრობლემა არ არის. შენი იმენა როგორც იყავი დვიჟენია იმასთან ამასთან რაღაცა რა ხოაზე ხარ იმიტომ დობით აღჭურვილი პირი ხარ ფაქტიურად. ანა გამომდინარე მე ჩემი დედა უკვე გეტყვი რა იქ რა ხდება ან ის რა არის იქ რა ხდება ან იმათან აბათ დღეს რა რა იყო ვაფშე აბა ის აი ძალიან აი ჩემი დედა უკვე შეთვის ელემენტარული ანუ შენთვის აი შენ სიტუაციიდან გამომდინარე მე არაფერს არ გთხოვ იმას რომ ხდები რომ რაღაცა გამოუვალი სიტუაცია და ის იყოს რა რომ აი აი ვოზდიშვეს რა ყლეობა მითხრაო თითქმის ჩემი დედა უკან იყო მაგაზე არ არის ვაფშე ბაზარი თუ ჩემი დედა უკან იმასაც მეტყვი რომ შიგნით რომ აი ეს კაცი ბოლშო ვიღაც აი ძალიან შინაური და ჩემი ანე არც მაკაცია რაღაცა და ისა და ესა თუ შენ ხო იცი რა ვიზეც გვა ვიზეც მაგ ლაპარაკი იმაზე არ მაგ რა ბიჭო აი ჩემი დედა შეშ კონკრეტნა პოზიციული იყო შენაირებზე არ მაგ ლაპარაკი ვაფშე მაგათთან შენ როგორც იყავი ჩეულებრივად როგორც ისევ ისევ ჩეულე ისევ იგივე დვიჟენი აქციაა წადი ძმაო იქ რაღაცა დაჭირდება რომ აი კაცმა ჩემი დედა უკვე შენზე როგორი შთაბეჭდილებაც აქვს ანუ აქამდე რა დღემდე რა როგორი ტიპიც იყავი მაგისთვის ყველაფრის გამკეთებელი გადახტა გადაყევი ტიპს და ყველაფერი რომ აი ბოლომდე რქებით მიაწექი მას იგივე რომ მე არ თქვას რომ რაღაცა ამ ბოლო დროს გამოყლევდა არიფიქოს ანუ ხვდები მაგათ გვერდში ჩეულებრივად ჩემი დედა უკვე გინება იგინე ის არის ეს ყველაფერი ვაფშე ჩემი და შენ პოჩი პოსტა მე ჩემი დედამთან ელემენტარული ინფორმაცია ანუ შიგნით რა ხდება შიდა სიტუაციაში ხო ხდები ვიღაცასთან შეიძლება დაეძაბოთ ურთიერთობა ვიღაცასთან რაღაცა მოლაპარაკება ვიღა აი ძალიან წირზე მაგ ლაპარაკი მე შენ არაფერს არ მოგთხოვმეთქი კიდე გიმეორე ლევან ისეც რომ რაღაცა კატასტროფული სიტუაცია არის რა ხდები რას გეუბნები მაგაზე მაგ ლაპარაკი მეტი არაფერს და ჩემი დედამთან აი მაგის საფასურად პოზიციული იყო მე გაგიკეთებ ძალიან ჩემი დედამთან აი პირადი პრობლემებიდან გამომდინარე. ჩემი დედა უკვე ყველაფერს გაგიკეთებ, აი რაც კი შესაძლებელი და არ არის შესაძლებელი. აი მაგას გეუბნები, არაფერი ლევან სხვა, აი ჩემი დედა უკვე კიდე გეუბნები. უბანი პოზიციული უკვე ჩათვალე რომ აი არაფერი. თუ ვინმე ჩემი დედა უკვე პოლიტიკაზეა ლაპარაკი. ეს მე და პარტიაზეა ლაპარაკი. ეს ლევან, ვიცით მედაში. ეს ვიცით მედაში. რა კონკრეტულად? იქ არ არის რა ეს ვიჟენია რომ ჩემი თან ბიჭო მე ის ურთიერთობა მე შენთან არ მინდა რა ხდები რა ჩემი დედა უკან ისე არა ანუ შენ გაინტერესებს მევინებს ამ ახლა ურთიერთობა ეს არის სოზარი რომელიც აი მენდობა ძალიან წამოს გარს უკეთთან სოზარი ვაჭაბა ვაჭიშკარიან დაჩი საგურია ყოველ შემთხვევაში აი მაგხა ხო ვიზეც ხა შეიძლება კი ურთიერთობა და ისო ჩემი დედა უკან ესე რომ მოინდომა შენ მიხვიდე მაგათა და როგორც გომა მინდა და როგორც ვიყავ არა მაგათ გურში მე დღესაც ვდივარ მაგრამ რა აი დღეს რომ მომინდეს რა მისვლა რა დღესო მივარ კი იქნები მაგათა ანუ მე რას ვიძახე მაქსიმალურად რაც არის საჭირო ეგ არის საჭირო ის რომ შენ ანუ აი შიგნი აი თქვა ციკლზე ანა კაკაბაძესთან იქნება უფში ამასთან იქნება ოფისში თუ ამასთან იქნება ოფისში შენ შიდა აი შინ შიდა გადაწყვეტილების ბიჟენია რომ ანუ აი მასოკაში არ მოხდები შენ არ გაქვს ეგეთი იმიჯი და არც ხარ მასოკაში და არც უნდა მოხდე აი როგორი პოზიცია აი გითხრა რა ბოლოს ხო შენ შენ ციკოზე ჯაბასთან თუ რამე წდება ციკოზე ვიზახი ბოლოს ხო ესე გასულა ცალკე ჯაბა და ერთი 4-5 კაცი და იქ მოულაპარაკებიათ რაღაცა და ხალხზე არის დომის ფაქტორი, რომ არენდობია და არ უთქია ფაქტორს რა. აი ეგეთ ვითარებაში რო არ მოხდები, რომ აი შენ აუ იზვინე არა მე დომის ფაქტორი მაქვს, ეგ დომის ფაქტორი მე მაქვს. კი, კი.
აი ეგ უნდა შეინარჩუნო და გააღრმავო რაც შეიძლება. კარგად, თორე იყავი და აკეთე ეგ საქმე. სვეჩი გეუბნები პოზიში იყავი, აკეთე ეგ საქმე. უბრალოდ შენზე ხელის დამყარებელი არავინ არ იქნება. და და არკეთების შემთხვევაში? აი არკეთების შემთხვევაში კი აი ხო გელაპარაკე. აი თვითხარი ალალათ რა, აი ალალათ, ალალათ ეხლა. ეყლეობა რა შეიძლება ძალიან ბევრი რამე შეიძლება ეს ეყლეობაში. ო და აკდება ჩემი? აი ჩემი დედა მოყვა შენი და შენი გარემოცვის პოზიციული იყო მაგარი პრობლემები. ჩემი და ჩემი გარემოცვის მაგარი პრობლემა. აი მაგასთან ანუ ჩემი და ჩემი ოჯახის. ეგრე ხო? ჩემი და ჩემი ოჯახის მაგარი პრობლემა. უბრალოდ არ მინდა რა კონკრეტნა რა მაგაზე ლაპარაკი, იმიტომ ჩემი დედა შეიძლება ექთება, შეიძლება ძალიან უმკივნეულოდ გადაწყდეს. ისე უმკივნეულოდ რომ პოზიციონ. არა, მე ხვდები დეტალურად მინდა ვიცოდე. ყველაფერი და გუში მაგიტომ დაგელა დაგალა დაგირეკე რა. ეს რაღაცნაირად რო მე რა ყველაზე მაგათაი რომ მითხარი რა, ჩემი და ჩემი ოჯახის პრობლემები და ხვდები რა რა შეიძლება პრობლემები და აი პოზიციონ მე აქეთო ჩემი დედა შეიძლება რომ გავალ და შევიდავშორდები და ეს შეიძლება საკმეზეა. მაგრამ მე ჩემი დედა მოყანავალ და პოზიციონი რო ვიტყვი. აი მას ჩემი დედა მოყარ ახსაჭირო. შენ სამინისტრო შენ პოზიციონი ხო არუჩა ჩემი დედა შევეცი შენ და შენ ოჯახზე პოზიციონი ხო ლაპარაკი არის ეგ არა რას გეუნები ეგ მაგას ხვდები თანამშრომლობის შემდეგ ხო რო ზედმეტია მან ლაპარაკი მაგრამ ჩემ თანამშრომლობას რა არ მოყვება მე მაინტერესებს აი ჩემი დედა შევეცი ჩემი ხო გჯერა აი სვეჩი მითხარი რა ჩემი გჯერა მაგიტომ მოვედი თორე რომ ჯეროდეს არ მოვიდოდე აი სვეჩი გეუნები პოზიციონები ხო? ყველაფერი ყლეობა, რაც კი აზრად მოგხსნია და არ მოგხსნია აზრად. და შეიძლება რომ დაიმართოს ჩემი დედა. შენ გარშემო ყოფს, ხო შემი ჩათვლი. შენ გარშემო ყოფს ეხა იმ არა მე მე არა ოჯახს გეუბნები მე ხა თორე ხა ვიხაცასთან და ხა ძმაკაცებს მომწლე მოჭამოს შემო პოზიციონები ხო ძალიან ძალიან აი ჩემი დედა შევესე აი მე გეტყვი. ხო გამომწარები ანუ რა დედა მოყარა აი მაგარი უტვინო უნდა იყოს რო პოზიციონები ხო? აი ეს ვითარება მე რაც შენ დაგიხარე რა აგიხსენე რა ხო ჩემი დედა უკვე ყლეს დაიგიდა მაგარი უთუნა უნდა იყოს პოზიციონი აი მაგას გეუბნები კაცურად და ჩესნად იმიტომ ჩემი დედა მოყა მე თუ შენგან უარს მივიღე პოზიციონი იყო მე მეორე შენთან აღარ ხდები თემასთან დაკავშირებით ვიცი თორე აღარ მოვალ რა ეხლა ხვალდაზე გრუმე და შეშეხვდეთ მაგას პრობლემა კი არ აქვს ერთმანეთს რომ აბა ახლა რა შვებით და რა ხდება შენს вообще ხვალაზე მე შენთან თემაზე აღარ ხდები და ჩემი დედა მოყვა აი შენ რო პოზიციონი ვიყო აი მაგრა დაგჭირდე და ჩემი დედა მოყვა აი ერთი სიტყვა შემაწეო რომ მითხა ვერ შემაწეო ან ხდები რა გასაგებია რა ჩემი დედა ჩემი უარი გამოიწოს ეს ყველაფერ ცუც რა შეიძლება ვიფიქრო და ვიფიქრო ჩემი და ჩემი ოჯახისას ეს რომ მეტერს ვარ აი ხელის მოწერა და რაღაცეები ყლეზე კიდე ეგეთი რაღაცა. უბრალოდ ურთიერთობარი მარტო. აზარი არა. ხო. ურთიერთობა და დაავლებების შესრულება. ანუ ინფორმაცია რა. აზარი არა. ხო. გასაგებია. აზარი არა. ეგ ვაფშე როი ხელის მოწერა და რაღაცეები შე თუ გონეა ჩემი დედა მოყარა რაღაცა. არა, რო არ ვიცი მე. არა, რო არ ვიცი, მაგიტომ გიკითხები. ეგ არის მე გეტყვი. ხო არის რაღაცა რო არ ვიცი და რო ვიცი. ხო. ეგ არის გოზიში ხო იმაზე რომ თანხის ბაზარი და იმ ბაზარი და ხო გასაგებია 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 აღარ გითხრა ეხლა გასაგებია თანხა კაცობრივი ხო თუ გინდა ჩემი დედა უკვე ხელის მოწერა რა და შე რა გონია რამე განსაკუთრებულს აწე რა წე რა რო პოზიციონი იყო რაც არის იმას ინახავს აიდუმლოდ ხო სიო დაბული მარტო ჩემი დედა უკვე გამოუვალი მდგომარეობა როგორ იქიდან გამომდინარე ჩემი დედა უკვე აი ჩემი შემოთავაზება შენთვის აი პოზიციონი იყო საფიქრალი თუ იყოს რამე ჩემი დედა დეიდაშვილი სულსფიცა ვარ ადგილები ჩვენ რო გაცვლილი ხომ ეს და ანალოგიურ სიტუაციაში ვიყო ჩემი დედას შევეცი იმენა აი რომ დავაზუსტებდი ბოლომდე რაც მჭირდება აი რაც მაინტერესებს ჩისტა ჩემი დედას შევეცი თუ გამეფიქრა იქ რა აი პოზიციონი იყო სულში გეუბნები რაღაც რაღაცეები რო იყოს გამოსავალი სხვადასხვა ოჟნა ჩემი დედა ანუ მე ვარ გამოსავალ სიტუაციაში რა ჩემი დედა მოყან, მაგრამ ფაქტიურად აი ამ სიტუაციით პოზიციონი იყო რა. ხო, გამოდივარ ისა უყველანაირი მდგომარეობია. უყველანაირი მდგომარეობიდან გამოდიხარ და პლუს ამას ლევან, აი როგორ გითხარ, ჩემი დედა მოყან, აი არაფერს არ აკეთებ პლუს მაგას,
რამე ისეც რომელიც მოდიშო კიდე საფრთხე შევიდეს რა. ანუ ვაკეთებ მე იმას რა მარტო რა ვაგრძელებ ჩულობრივ ურთიერთობას უთანას კარგად ვარ ი ვсё. სხვებსაც უახლოვდები ი ვсё. მეტი არაფერი. უახლოვდები და ინფორმაცია ანუ როგორც მითხარი წღარა ჯაბა და დაჭი ერთად ზიან და რაღაცა აქვს გადასაწყვეტი და ხელს უყურიან ეს ერთმანეს და ცალკე გადიან არ უნდა მომტეხონ მე მან და ეჭვარ უნდა იყოს ჩემზე. არ უნდა მოხტეხონ ი ვсё რა. აი ბაზარია რა. ანუ და იგივე აიღოთ ისა სოზარა. იგივე ვარიანტი ვარ. რაღა შემიძლია მე მან დაუშვი და უთხა სადგადი ხარ რა. აი ეგ არის, მეტი არაფერი ჩემი დედაში. მე აი ცოჩი გეუნდა ჩემი დედამო ყანც მაოლევა. აი ბოზიშვილი, აი ჩემი დედამო ყა თუ რამე ისეთი მოხდება ძმაო. მოდი ჩემი დედამო ყან და რა მოსვლაგინდა და ბოზიშვილი იყო საყვედური მითხარი. ჩემი დედაში. და მაინტერესებს რა. სიაში მოხდი ისეთ სიაში. სიაში უნდა მოხდილიყო. ხო. სიაში მოხდი ანუ. ხო, ეგ მაინტერ მეც გვიფიქრე რა, ანუ სიაში მოხდი რა. და მოხდი, ბევრი მოხდა შენ. არ ვიცი, ვის ანუ მაქსიაში მოხდი რა, ვინ სადაც ბევრია მოხვედრილი. ხო, და რამე სუყოლასთან ესე მიდის? მუშაობა? სუყოლასთან, აი ჩემი დედამ, ანუ შენი თვალით ნახავდა. პოზიშვილი იყო ცოტი გეუბნები, შენი თვალით ნახავდა. ეხა მე ჩემი დედამ ყა ხა სპეციფიკა, სამსახურის სპეციფიკაზე როგორ დაგელაპარაკო და როგორ. კარა, მე მაგას არ გეუბნები, შეგა. ანუ აი იქ აი ეს ვისაცყალეზე კიდე ავითამ სიტუაცია და რაც მომიწონს რო ყვირის და რას მოსწია და მოსწია პატრონი თუ გინდა და შეიძლება იყო აი მე შენ თვითონ ნახავ შენი თვალით შენი დედა რა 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 შენი თვალით ნახავ კონკრეტა სიტუაციას რა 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 თუნდა მაგას ეხა მე რო გიხსნა და ის გავა კი კი აი მოიტო ყო არის ტიპი რომელსაც აი სიყალეზე კიდე და აი ხალები რა ვინ ვერ მომჭამსო აი ჩემი დედა ხარ აი ყლებ გათხრიან საკუთარ დედებს მუტელში რა აი ბოლუშო შენი თვალით ნახავ პროსტა ყველაფერს რა აი გარი მეტი არაფერი. ოზიშვილი იყო კიდე რაც ამე და აი რამე მოგინდება, რამე დაგჭირდება რაღაც აი ნებისმიერ დეტალთან დაკავშირებით ოზიშვილი იყო. ოდი, მითხარი, დამელაპარაკე, თხოვე, რაღაცა რა. გასაგები რა დაცი მიხვდი, კი გასაგები. ოზიშვილი მოდი როგორ დავაკეთოთ აი ჩემი დედამთან მე ჩესნად გეტყვი. კი, გესა. მიდი ძმაო შენ დღეს ხვალ შაბათ კვირა შენ საქმეს მიხედე. გოგოს შეხო ისკენი ისკენი რაღაცა რა ბოლშვილი რა პროსტა შენ ცოტა ცოტა ისკჭირდება რა ეხა ეხა გაიქეც და მეტი რომ ვიცა ყლებაზარი მიხედე რა კონკრეტულად შენ ერთი ორი დღეს დაისვენე აჰა თან ორ შაბათიდან ზმა დაუკავშირდი ბოლშვილი იყო პროსტა აიგე რამე გაიარე ხო ხორხდება რამე რასაპირო გაიარე გაზაფხული მოვიდა არ ფილხარ რა ერთი რამდენი ხანი არ ფილხარ შენ კონტაქტი არ მქონია ცოტა ახალი წლების წინ და მოყოლებული რა. ხო და ერთი თვენ ნახევარი არ მოფილხა რა და გაიარე რა. უთხარი რომ სუბდიჩი ვიყავი, ვიყავი. აი სია სას ყოვიცი ხო. ეხა მოვედი ეს აი სადაც შევაქავარ რა. ოსა შეხედე რა. ორშაბათს სამშაბათს შეხედე სიტუაციას. რა ხდება, როგორ ხდება ისა ესა. ანუ ხო ხდები რა. ჩვეულებრივად მიდი და პროსტა შენ შეხედავ რა რო ხა ვიჟენებს ახალი სახე მოვიდა. კი, ახალი სახე ხო, გასკეთე. ის რა ეს აი 1-2 დღე პროსტა მარტივად რა მაგარი აი არაფერი ვაფშე ისე მარტივი რა ხო მერე რომ დაიწყება დვიჟენია შენ თუ გონია ეგ რამე რთული გექნება გასაკეთებელი ძალიან სწები რა არაფერი დამირე ინფორმაციაზე ლაპარაკი რა ინფორმაციაზე რა ძმა აი ის რა ხო აი ბოლოსკო უცბად რავი ხა ესე გადაწყვეტეს რომ ხვალ რაღაცა აი იქ ხდება ეს იქ რაღაცა ხდება ვინ გადაწყვეტა ამან გადაწყვეტა აი ვсё რომელი საათი ეს საათი აი ვсё ბაზარი არაა ძმა მიდი ხარ ხო შენ ზიასნა მივდივარ აი შენ იცი რამე ხوار გჭირდება არა ძმა ვсё შენ გონია ბიჭო რამე აი არა მე მაგას მივხვდი და არა რა შეგეთქე იცი აი როგორ შეგეთქე იცი აი კონკრეტულად მეთქი რა აი ვინმესთან ხوار არის აი რომელი მე სთან რა აი არა აი მე ჩემნაირ ტიპზე კერგონები და აი ჯაბაზე და დაჩის ნაირ ტიპზე კერგონები უბრალოდ აი უფრო ვინც მე დაწყვეტავს რაღაცას ბიჭო ვინც წყვეტავს რა ეხა შენ სადაც ერთად იყავი წყვეტავენ ბიჭო რა ხალხი არიან ვინ ეხა ჯაბა დაჩი აი სოზარა ჩაჩილაძია თვითონ ხო იქ ეს ერთიანად რო შეიკრა ეხა კიდე გაზაფხულის უსწრო აპირებენ ეგენ ისე ვიგივე ერთიანად შეიკრებიან ისე შეიკრებიან ისე შეიკრებიან ერთიანად და მაგიტო ვიზახი რა ეხა შენ მე არ გეტყვი იმას ბიჭო რო ვიცი რა ყლეზე მიდი შენ მიდი ხა იმასთან ბიჭო ნათელაში უკან და ჩემი დედამთან იქ რაღაცა ეს იმას ხო ეგ არის აი ხლებელა იმასკენი რა არ გინდა ბევრი არაფერი ბოლიშული არც ბევრი არაფერი არ არის საფიქრალი და არც ბევრი არაფერი არ არის თავის სათქივარი რა აი ცოტი გეუნები მართლა კაცურად და ადამიანურად ჩემი დედამთან აი ყველაფერს კაცობას მიცავარ კარგად მიცნობ ჩემი დედამთან თელი ცხოვრება კაცურად მიცხოვრია და იმის იქით ბოზიშკო რაც სიტყვა მიტყვამს იმის იქით არ გადამიხვევია არასოდეს კარგად მიცნობ ჩემი დედამთან რა იცი ვინც ვარ
რასაც ვაკეთებდი და როგორ და რა ჩემი დედა მომხარე მე და აი კაცობას მიცა ვარ კაცურ სიტყვას გაძლევს ბა რა ბოზიშული ვიყო იმის იქით არაფერი ბაზარი არ იქნება კი გო გასაგებია რეზო გამოსავალს მოძლევ რა გამოსავალს გამოსავალი და პლუს ამ ყველაფერს ჩემი დედა ორ გამოსავალს არ იქ არ არის რომ ანუ ხდები რომ მე რაღაცა მოგხოვოს რო იმის იქით რაღაც გებაზრები რომ რაღაცა ყლებაზარს გონდეს ადგილი ჩემი დედა მოწაც რა რაც ვეჩი გეუბნები